დღის ახალმა კოდექსმა ახალი შესაძლებლობები შექმნა. დღის ბუნებრივი სიმდიდრე, კენკრა, სამკურნალო მცენარეები და სხვა არამერქნული რესურსები უკვე შესაძლებელია კომერციული მიზნით მოიპოვოს ადამიანმა. პირადი მოხმარებისთვის კენკრის და სხვა არამერქნული რესურსის შეგროვებას ნებართვა არ სჭირდება და უფასოა. ბიზნესისთვის კი ერთწლიანი ნებართვა პირდაპირ წესით გაიცემა და საფასური მხოლოდ 200 ლარია. გარდა ამისა, შესაძლებელია სპეციალური ცნობის აღება, რომელიც ადასტურებს, რომ კონკრეტულ სუბიექტს უფლება აქვს ტყიდან რესურსი მოიპოვოს. ამ ცნობის ღირებულება 50 ლარია. ბუნების სიმდიდრის გამოყენებას ერთი მნიშვნელოვანი პირობა ახლავს. ბიზნესმა უნდა გადაიხადოს მოსაკრებელი, თუმცა ეს გადასახადი სიმბოლურია. თითო კილოგრამი არამერქნული რესურსი მხოლოდ 1 თეთრი ღირს. ახლა, როცა ტყე უკეთაა დაცული და რესურსების გამოყენება მოწესრიგებული, მას ადამიანებისთვის უფრო დიდი სარგებლის მოტანა შეუძლია. თან ისე, რომ ბუნება არ დაზარალდეს. იცოდე, რატომ არის ქართული ტყე უნიკალური? ეროვნული სადღეო სააგენტო.